უცხოეთში მოღვაწე ქართველი შემსრულებლების რიცხვი საკმაოდ დიდია. ერთ-ერთი მათგანია გოჩა აბულაძე, რომელიც საქართველოში სპექტაკლ კარმენში ესკამელიოს როლით შესასრულებლად ჩამოვიდა. თბილისის ოპერისა და ბალეტის თეატრში ეს მისი დებიუტი გახლდათ. ასე რომ ბარიტონი აღნიშნავს, რომ საკუთარ სახლში სიმღერა მისთვის დიდი ბედნიერება იყო. პირველად ვხედავდი თბილისის ოპერის თეატრში და ძალიან დიდი ემოცია ახლდა თან ჩემს გამოსვლას, მაგრამ ძალიან კარგად ჩაიარა დიდი წარმატებით და ძალიან ბედნიერი ვარ, რომ ჩემი დებიუტი შედგა ჩემს სახლში, ჩემს საქართველოში. მას შემდეგ, რაც განათლება თბილისის სახელმწიფო კონსერვატორიაში მიიღო, მოღვაწეობა იტალიაში განაგრძო, სადაც 25 წლის ასაკში მისი დებიუტი ფერარას ოპერის თეატრში შედგა. მომღერლის მიერ შესრულებულ ჟერმონის პარტიას იტალიაში დიდი გამოხმაურება მოჰყვა. იქ მან 3 წელი გაატარა, რის შემდეგაც სააგენტოსთან ერთად, რომელთანაც უკვე 8 წელია თანამშრომლობს, ბერლინში გაემგზავრა. კარიერის განმავლობაში უამრავ სპექტაკლში მიუღია მონაწილეობა. შესაბამისად, სცენაზე იდგა ბევრ მსოფლიო ვარსკვლავთან ერთად, თუმცა განსაკუთრებით ემოციურად ანიტა რაჭველიშვილთან ერთად გამოსვლას იხსენებს. სპექტაკლი ვიმღერე, მათ შორის ერთ-ერთი ყველაზე მნიშვნელოვანი სპექტაკლი იყო სეზონის დახურვა აიდაში, ძეფირელის აიდაში, ამონასროს პარტია შევასრულე. ღერო და ასევე ჩვენი ძალიან გამოჩენილი და დიდი მომღერალი ანიტა რაჭველიშვილი, რაც ჩემთვის ძალიან დიდი ბედნიერება იყო, იმიტომ რომ ჩვენ ერთად ვსწავლობდით კონსერვატორიაში, აქ ბევრი სპექტაკლები გვაქვს ერთად ნამღერი და შარშან არენა დი ვერონაზე ერთად ვიმღერეთ და ძალიან ბედნიერი დღე იყო ჩემთვის. უცხოურ ვარსკვლავებთან დაკავშირებით, რა თქმა უნდა, აი თუნდაც არენა დი ვერონას ვარსკვლავები რომ ჩამოთვალო, ალბათ ძალიან ბევრი იყვნენ, მათ შორის ლეონუჩი, ფერუჩო ფულანეტო, რომელსაც მე თბილისში მოვისმინე, ბატონო პაატა ბურჯულაძემ როცა ჩამოიყვანა, ალბათ იქნებოდა 15 წლის უკან და სრულიად გაგიჟებული ვიყავი, როცა ეს ადამიანი პირველად მოვისმინე და ოცნებობდი, აი უბრალოდ რომ გამეცნო ეს ადამიანი და უცებ ამიხდა ოცნება ერთად ვიდექით სცენაზე და ვღეროდი. გოჩა აბულაძე იმეც იტოვებს, რომ საკუთარ ქვეყანაში კიდევ ბევრჯერ მოუწევს სიმღერა. როგორც თავად აღნიშნავს, მისთვის ორმაგი პასუხისმგებლობა იყო იმ სცენაზე დგომა, სადაც ლეგენდარული ოპერის მომღერლების შესრულებას ისმენდა.